ძალიან დიდი საფრთხე არსებობს. შიციც. Და კიდევ სხვა დაავადებების გასაგებია. Წყლიდა რო ამოხვალ, აუცილებლად გამოიწვევს. Ise. Მატარებლით ხომ არ წახვიდოდით? Metro filmi წარმოგიდგენთ. არის და დაუწყარი ტელეფონები არ მუშაობს, ინტერნეტი არ არის, აუ მაგარი დაგვენც რა და. არის ვინმე? როდესაც ქალაქში მარტო რჩები. რაც არავინ რო არ დაგხვდეს რასშვი. ვიგულავია და ეგ არის. როდესაც ყველაფერი შენ გეკუთვნის. 28 ოქტომბრიდან. Тбилисис кинотеатрებში. Როდესაც ვერ ბრუნდები. Იდევა, ბრატო, გამოვედით, ბიჭო. მოვაგობდი თავში, და დავიდეთ ხო? ეს არა მოხდა. ე, შუქი დრო. Sezonie.